Moge sa ome vit, madroba mos lustris, dres gido e trocheu kribet, xerpodrebi seria, psychoanalysi sa universiteto sirceshis, parglepsi, da dres trenguindarum, amo hidrinot, sakartolos analitikuli psikologiis asociatsias tan ertat, zigni, Mariami Kalisieris khati, რომელიც ამ ასოციაციის ხელშეწყობით ითარგმნა და გამოიცა. ეს წიგნი არის ნამუშევარი ელენე ჰიორნი იუნგის ავტორზე და წიგნზე უკეთესად მომხსენებლები მოგვიყვებიან ნინო სირაძე, რომელიც არის ამ წიგნის მთარგმნელი და ჩვენი დოქტორანტი. Nino, გარდა იმისა, რომ მეც მოგვიყვება წიგნის შესახებ, ასევე ძალიან საინტერესოდ გვეტყვის რამდენიმე ხაზზე, რომელიც ამ წიგნში არის განხილული. Სანამ ნინოს გადავცემდეთ სიტყვას, იქამდე კი წიგნის რედაქტორები გვეტყვიან რამდენიმე სიტყვას, ქალბატონი ნესტან სულავა და იქამდე კი ბატონი ზო კორინთელს გადავცემ სიტყვას, რომელიც ამ წიგნის სამეცნიერო რედაქტორია, ის ჩვენი უნივერსიტეტის პროფესორია. ბატონო ეს. დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. Мне видно, что моклет на вас пунктов сказ голосовал, он цигнис, винс, цес цигни, первый цигни, да, румели цехеба, матматидебул хатебис, психоаналитику, просто цигни психологии скутхи гаши праз, да, интерпретация. Ам гады, ам хри, за нишнелование, я чему тусу, а нанец, эс хатеби убралут, абстракციები კი არ არის, სოციალურად არსებული კმილებები. Да, ამის დამადასტურებლად ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ ანალიტიკური ფსიქოლოგიის ენა. ანუ იუნგის ენა. ეს თარგმნა იუნგის ქალიშვილმა, ეს წიგნი კი არ თარგმნა, დაწერა, ეს რომელიც თავის ეთნოლოგია თავის პირად გამოცდილებას და თავის პრაქტიკას იგი აქტიურად მოღვაწეობდა ფსიქოლოგიის, რელიგიის და პედაგოგიკის სფეროებში. ხელმძღვანელობდა მოზარდების აუდის საკითხებზე მომუშავე ჯგუფებს. იმისთვის, რომ კარგად ჩავწვეთ ამ წიგნისას, უნდა მივიღოთ გარკვეული დებულებები იუნგისა, რომელიც მან შემოიტანა ფსიქოლოგიაში, ანალიტიკურ ფსიქოლოგიაში და სიზმის ფსიქოლოგიაში. პირველი ეს არის, რომ კოლექტიური არაცნობიერი არსებობს, არსებობს არაცნობიერი, რომელიც არ დაეყვანება შეძენილ ცოდნაზე, რომელიც არის ჩან დაყოლილი. და ამ არაცნობიერს, როგორც პირად არაცნობიერს და კოლექტიურ არაცნობიერს, აქვს მიტოპოეტური ფუნქცია. ის ლოგიკურ ცნებითი აზროვნებით არ ვერჩავდებით მას, ის აუხსნელია. მხოლოდ მითები ხატოვანი ენით შეიძლება ჩავდეთ მის არს. იუნგი ასხვავდა არქეტიპებს, ანუ პირველ სახეებს, რომლებიც შეადგენენ ამ კოლექტიური არაცნობიერის არს, შეიძლება ისგანაც შეიძლება კოლექტივი. ასხვავდა საკუთრივ არქეტიპს, პირველ სახეს და არქეტიპულ ხაზს, რომელიც ჩვენ გვეძლევა. სინამდვილეში რა არის ის თავის თავში, ჩვენ არ ვიცით, მაგრამ ჩვენ შეიძლება ჩავკეთოთ არქეტიპს, არქეტიპული ხაზის მეშვეობით. არქეტიპი არ არის რაღაც განყენებული ორიგინალური ფილოსოფიური იდეა, რომელიც ემპირიულ რეალობას არის მოკლებული, არამედ ის რეალურად მოქმედია. ჩვენ არ დავაიწყეს ფროიდს, როდესაც აღარ ეყო მეცნიერულ ცნებათა არსენალი, ის მითოლში წავიდა, ის ოიდიპოსის კომპლექსი იყენებს მითოლოგიიდან. Но из мити упро схвата моглет да натлат да фалсачинот авлес психикикаши арсебул зрэдбедина. Эс архетипები, რომლებიც ერთებია ყოველდღიურ ცხოვრებაში, მაგალითად, შეიძლება ამობენ, რომ ნაპელირის არქეტიპი არის ის, ჩვენ ყოველდღე შეიძლება შევხედოთ პრაქტიკაში მამას, რომელსაც ქალიშვილები ყავს და მის ქონებას ეუბნებიან. ესეც ყოველდღიურად ცხოვრებაში ხდება.
რაც თავარია რომ ეს ამ არქეტიპებს შორის იგი გამოყოს წარმონ არქეტიპს ეს არის თითობის არქეტიპი რომელიც შეუძლებელია ამ დროს არ გიგულისხმო და არ ორგანულად არის დაკავშირებული ინდივიდუაციის პროცესთან. ანუ ინდივიდუაცია იუნგის მიხედვით ეს არის ადამიანის სრულყოფის პროცესი, რომელსაც მართლმადიდებლობაში და ქრისტიანობაში განხორციელების იდეა შეესაბამება. ეს ინდივიდუაციის პროცესი წარიმართება აი ამ თითობის არქეტიპს. ამ წიგში აღწერილი თუ როგორ ეს არქეტიპი, ქალის არქეტიპი, ეს უბრალოდ განზოგადებული აბსტრაქტული იდეა კი არ არის, არამედ ეს ეხება ყველა კონკრეტულ ქალს, თუ რა გზებით შეიძლება სწოროს თავისთან. როგორ შეიძლება ნახოს კავშირი მარადილ პლასთან, ასე ჩვენ ბეძაფით თითებს. მაგრამ ფორმალურობისთვის და შემოგვიმო უფრო დეტალურად მოახსენებთ ამ ციგნის შესახებ და ამ ხატების შესახებ. სანამ დავიწყებ საუბარს, მინდა ორეციტო გადაცემ ხალბატონის დასულავას, რომელიც არის ერთ-ერთი რედაქტორი. დიდი მადლობა მოწვევისათვის და ასეთი სასიამოვნო საღამოს ინიციატივისათვის. გადაგიხადოთ ყველას ინიციატორებს ძირითადად და მინდა ორიოდე სიტყვით მოგახსენოთ ამ წიგნთან დაკავშირებული ჩემი მუშაობისა და შთაბეჭდილებების შესახებ. წიგნთან დაკავშირებით ნინომ ძალიან საინტერესო და დიდი სამუშაო გასწია. იმიტომ რომ ეს ადვილი გასაკეთებელი არ იყო, მით უმეტეს რომ ნინო ამას თარგმნიდა მაშინ, როდესაც იყო 17-18 წლის ასაკში. ისიც ძალიან ახალგაზრდა, ურთულეს ტექსტს მოჰკიდა ხელი სათარგმნელად. თქვენ თუ გქონდათ შესაძლებლობა წიგნის წაკითხვისა, დარწმუნდებით იმაში, რაოდენ რთული სამუშაო იყო გასაწევი. იმდენად რამდენადაც ამ წიგნს წერს არამართმადიდებელი, არამედ პროტესტანტი, ხომ არ მეშლება, პროტესტანტი, სხვა მიმართულების წარმომადგენელი რელიგიური თვალსაზრისით და მისი აღქმა მართლმადიდებლური ხატებისა ძალიან საყურადღებოა, იმიტომ რომ როგორ აღიქვამს საერთოდ ყოვლადწმიდა ღვთისმშობელს, როგორ წარმოაჩენს მის ხატებს განსხვავებული თემაზე შექმნილ ხატებს, ეს არის სწორედ საინტერესო და თან როგორ დაინახა ეს პროტესტანტმა მართლმადიდებლური ხატების არსი. ეს იყო ძალიან საინტერესო და ამიტომაც რა თქმა უნდა დიდი სამუშაო იყო ჩასატარებელი მთარგმნელობითი თვალსაზრისით. ცხადია, ამას ახლდა ტერმინოლოგიური სირთულეები, იმიტომ რომ ყველაფერი ის, რაც ჰქონდა ქალბატონ ელენა ჰორნი ჯუნგის მოცემული თავის წიგნში, ქართულად ძნელად გადმოსათარგმნი იყო. მე ჩემი წირი გერმანულით შევეხიდე, ასე ვთქვათ, ნინოს და რაღაც კონსულტაციებს ვუწევდი თითოეულ საღვთისმეტყველო ტერმინთან დაკავშირებით, რადგანაც ჩემი სამუშაო სფერო ქრისტიანული მართლმადიდებლური ლიტერატურა გახლავთ და შესაბამისად ასე თუ ისე გერმანულშიც სწორედ ამ მიმართულებით მქონდა ლიტერატურა გამოყენებული და ამან განაპირობა ჩვენი შემოქმედებითი თანამშრომლობა. აქვე მინდა ერთი ძალიან საინტერესო ფაქტიც აღნიშნო მე და ჩემს მეგობარს, კოლეგას ნანა გონჯილაშვილს. დაგჭირდა ამ წიგნიდან გარკვეული მონაკვეთების ამოღება, როდესაც გასულ წელს მუშაობდით ძალზე საინტერესო თემაზე. ეს გახლავთ წმინდა მარია მაგდალინელის სახის ინტერპრეტაციის პრობლემა და აი ძალიან დაგვეხმარა ჩვენ ეს წიგნი, როდესაც
ხატებზე მსჯელობაც დაგჭირდა ნაშრომში წმინდა მარიამ მაგდალინასთან დაკავშირებით. Ასე რომ მე ვფიქრობ, რომ ქართველმა მკითხველმა ძალიან საინტერესო, ძალიან კარგი წიგნი მიიღო და ის სამეცნიერო მიმოქცევაში უკვე გახლავთ შესული. Და ასე რომ მინდა ნინუკას მივულოცო ეს წარმატება და ბატონ ჯეზოს ასევე, იმიტომ რომ მისი დოქტორანტია და მისი წარმატება მასწავლებლის უდიდესი დამსახურებაა. Გმადლობთ ყურადღებისათვის. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით და პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო, რა თქმა უნდა, ბატონ რეზო კორინთელს, რომელმაც ასე ვთქვათ, გამაცნო ეს წიგნი და სადაც და მაშინ დაიბადა იდეა როგორ ითარგმნა. Და რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მადლობა რედაქტორებს, ქალბატონ ესტან სულავას, რომელსაც თქვენ უკვე იცნობთ, და ასევე ქალბატონ ნანა გოგოლაშვილს და ქალბატონ ცისანა ნიკოლაიშვილს. პირველ რიგში მინდა მოგახსენოთ იმის შესახებ, თუ რატო გადავწყვიტე მეთარგმნა ეს წიგნი. Როგორც უკვე ქალბატონმა ნესტანმა თქვა, თავისთავად ძალიან საინტერესო იყო ფაქტი, რომ პროტესტანტი ადამიანი დაინტერესდა მართლმადიდებელი ხატების კვლევით და განსაკუთრებით საინტერესო იყო ის ფაქტი, რომ ეს ადამიანი იყო კარლ გუსტავ იუნგის ქალიშვილი. ასევე მოგახსენება, რომ საქართველოში მართლმადიდებლობა გავრცელებული რელიგიაა და ჩემი აზრით საინტერესო უნდა ყოფილიყო მკითხველისთვის მართლმადიდებელი ხატების ახლებური ხედვა, მათი სიმბოლური ფსიქოლოგიური ანალიზი, რაც უფრო გააღრმავებდა, ასე ვთქვათ, ჩვენს ცოდნას ამ რელიგიაში. დღეს გავრცელებულია მოსაზრება, რომ თითქოს რელიგია დასცილდა ყოველდღიურ ცხოვრებას, მოწყდა რეალობას, თუმცა, როგორც ბატონ მარეზომ უკვე შენიშნა, სიმბოლური ცხოვრება აგრძელებს არსებობას, იმის და მიუხედავად ჩვენ გვესმის თუ არა ეს ენა, ხატები ისე საუბრობენ ამ ენაზე, და უბრალოდ ჩვენ არ უნდა დავივიწყოთ ეს სიმბოლური ენა, როგორც ამას ერიშ ფრომი აღნიშნავდა თავის წიგში „სხაპრები, მითები და სიზმრები“, დავიწყებული ენა. და სწორედ ეს წიგნი არის მცდელობა იმის, რომ ჩაუწვდეთ ხატების სიმბოლურ ენას და ასე ვთქვათ, გავიგოთ ის ამბები, რომლებსაც ისინი მოგვითხრობენ. თარგმნის პროცესი ნამდვილად ისეთი ხანგრძლივი და რთული იყო, თუმცა ძალიან საინტერესო იყო, იმიტომ რომ იყო მოგზაურობა იუნგიანურ სამყაროში და ხატების სიმბოლურ სამყაროში. ძირითადი სირთულე დაკავშირებული იყო საეკლესიო ტექსტების მოძიებასთან, მათი მრავალფეროვნების გამო, რაც ისე უსვამს ხაზს იმას, თუ რაოდენ სიღრმისეულად ჰქონდა, ასე ვთქვათ, რა სიღრმისეული ცოდნა ჰქონდა ჰელენა იუნგს მართლმადიდებლური ქრისტიანობის. ჩვენ მას დაუკავშირდით თარგმის პროცესში და ძალიან მოხარული იყო, რომ ეს წიგნი უნდა თარგმნილიყო ქვეყანაში, სადაც უძველეს მართლმადიდებლურ ქვეყანაში. 98 წლის ასაკში სრულიად ნათელი გონება ჰქონდა და სიხარულით მოიძია ხატების ასლები და გამოგვიგზავნა. სამწუხაროდ ის წელს გარდაიცვალა 100 წლის ასაკში. ეს არის მისი ფოტო, რომელიც წელს გადაუღეს დაბადების დღეზე, როდესაც მას 100 წელი შეუსრულდა. მაგრამ ძალიან მიხარია, რომ ჩვენ მოვასწარით, გაგვეგზავნა მისთვის წიგნის დაბეჭდილი ვერსია, ასე ვთქვათ, მის გარდაცვალებამდე. თვითონ წიგნის შესახებ რომ დავიწყოთ უკვე საუბარი, წიგნის შემდეგნაირად არის აგებული: თითოეული თავი შეეხება თითო მართლმადიდებელ ხატს. ეს ხატები თემატურად ღვთისმშობლის თემას უკავშირდება, ძირითადად ყველა არის ღვთისმშობლის მართლმადიდებელი ხატი და ისინი ქრონოლოგიურად არის დალაგებული და მიყვება მარიამის ცხოვრებისეულ გზას, მისი დაბადებიდან მიძინებამდე. ბუნებრივია, ჩვენ 17-ვე ხატს დღეს არ შევეხებით, იმიტომ რომ ძალიან შორს წაგვიყვანს. ამავარდში რამოდენიმე საკვანძო ხატი, რომელიც ძირითად, ასე ვთქვათ, შთაბეჭდილებას ქმნის მთლიანად წიგნის შესახებ.
წიგს დართული აქვს თან ჰელენა იუნგის შესავალი, სადაც ის გვაცნობს იმის შესახებ, თუ რატომ დაინტერესდა მართლმადებური ხატებით და ასევე გვიამბობს იუნგის თეორიული კონცეფტების შესახებ, რომლებიც საფუძვლად უდევს წიგნს, როგორც თავად ამბობს, რომელიც გასაღებებით მოარგო ამ ნაშრომს. Ძირითადი კონცეპტები იუნგის თეორიიდან, რაც მან გამოიყენა, ესენი არის ზოგადად არქეტიპის ცნება, თვითობა, ღვთაებრივი ბავშვი და ინდივიდუაცია. ჩვენც კვალდაკვალ გავყვეთ წიგნს და განვიხილოთ ეს კონცეპტები სათითაოდ. Თვითონ წიგნის შესახებ საუბარი მინდა დავიწყო თავად ჰელენა იუნგის სიტყვებით, რომელიც ამბობს, რომ ეს წიგნი სამეცნიერო ნაშრომი არ არის. Ის სხვადასხვა გამოცდილების, კითხვებისა და თვალსაზრისების კრებულია და შესაბამისად სუბიექტური. თუმცა ობიექტურობასაც ესწრაფვის. კითხველი ალბათ გაოცდება, როდესაც შეიტყობს, რომ აღმოსავლური ეკლესიის წმინდა ხატებში ფსიქოლოგიურ ამოსავალს ვეძიებ. კარლ გუსტავ იუნგის ანალიტიკურ ფსიქოლოგიაში იმ დამხმარე გასაღებს გადავაწყდი, რომელიც მსურს ჩემს ნაშრომს მოვარდო. ვინაიდან მართლმადებური მოძღვრება მხოლოდ სიტყვებით არ არის გადმოცემული, არამედ გამოხატულებას ხატებშიც პოვებს, აღმოჩნდა ერთგვარად იმ პარადოქსული ამოცანის წინაშე, რომ ხატებზე უსიტყვოდ აღბეჭდილი კვლავ სიტყვებად მექცია. პირველი ხატი, რომელიც მინდა, რომ წარმოგიდგინოთ, პირველი თავის, ასე ვთქვათ, ძირითად თემას წარმოადგენს, ეს არის ღვთისმშობლის მშობლების, იოაკიმ და ანას ხატი, საიდანაც იწყება ღვთისმშობლის გზა, მისი მისიის შესრულება. ძალიან საინტერესოა და საგულისხმოა ფაქტი, რომ ჰელენა იუნგისთვის არის მნიშვნელოვანი ეს ასპექტი, რომ განსხვავებით დასავლური ქრისტიანობისგან, მართლმადებლური ქრისტიანობა არ ცნობს მარიამის უმანკო ჩასახვას. ანუ ღვთისმშობელი დაიბადა ჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, ნიწიერი ხორციელი შობის შედეგად. ჰელენა იუნგისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს ასპექტი, იმიტომ რომ სწორედ ამის საშუალებით ხდება ღვთისმშობელი ხიდი მიწასა და ზეცას შორის, რომ არა ეს მისი ნიწიერი წარმომავლობა შეუძლებელი იქნებოდა მისი ამ კუთხით დანახვა. როგორც ხედავთ, წყვილი ხვდება კარების კარიბჭის წინ ერთმანეთს, რომელიც არის ღია. ღია კარიბჭი არის ყოველთვის შესვლის, რაღაც ახლის დასაწყისის სიმბოლო. წყვილი თითქოს ახალ გზას პოულობს ერთმანეთისკენ, რის შედეგადაც იშვას ის ნაყოფი, ამ შემთხვევაში ღვთისმშობელი. ისინი დგანან მწვანე ხალიჩაზე, იმედი მაქვს ჩანს. ხალიჩა სიმბოლურად ყოველთვის, ასე ვთქვათ, საპირისპირო მხარეთა გაერთიანების სიმბოლო იყო. როგორც ჰელენა აღნიშნავს, სხვადასხვა რიტუალში, ხშირად საქორწილო რიტუალებშიც გამოიყენებოდა და წყვილს აყენებდნენ ხოლმე ხალიჩაზე. აი სწორედ აი საპირისპირო მხარეთა გაერთიანების შედეგად, ასე ვთქვათ, და აი კავშირიდან უნდა იშვას მარიამი. აქ მინდა მოვიხმო იუნგის თეორიიდან ისევ და ისევ მისი, ასე ვთქვათ, ცნება, რასაც საკრალო ქორწინებას ეძახდა, რომელიც სწორედ საპირისპირო მხარეთა გაერთიანების შედეგად მიიღწეოდა. ამ შემთხვევაში ჰელენას აზრით სწორედ ეს არის ამ ხარზე წარმოდგენილი. შემდეგი ხატი, რომელიც მინდა გაგაცნოთ, ეს არის ზეციური ნიშანი. აქ ღვთისმშობლის ფიგურის წინ ხედავთ წრეში ჩასმულ ყრმა იესოს. და აქვე უნდა გავიხსენოთ, რომ კარლ გუსტავ იუნგის თეორიაში სწორედ იესო ქრისტე არის თვითობის სიმბოლო, რომელზეც ბატონ იესო უკვე გვესაუბრა. თვითობა, ეს არის ადამიანის პიროვნული ცენტრი, ბირთვი. და ამ შემთხვევაში ის წარმოდგენილია ამ ხაზეც ყრმა იესოს სახით, რომ დაუკავშიროთ, ასე ვთქვათ, ჩვეულებრივ ყოველდღიურ ცხოვრებას. აქ შეიძლება მოვიაზროთ ნებისმიერი იდეა, ის ახალი, ასე ვთქვათ, შესაძლებლობები, რაც ჩვენში ფარულად არის მოცემული და რომელთა განხორციელებასაც შეიძლება მთელი ცხოვრება მიუძღვნათ. აღსანიშნავია, რომ ეს ხატი წიგნში მოცემულია ხარების ხატამდე, ანუ იქამდე სანამ ღვთისმშობელი თვითონ გაიგებდა, რომ, ასე ვთქვათ, ეს მისი ამას დაეკისრა. ანუ თითქოს ეს ზეციური ნიშანი, ეს იდეა, რომელიც მასში ჯერ მხოლოდ იდეის სახით არის მოცემული, ფარულად არის მოცემული, ანუ მანაც ჯერ ამის შესახებ არ იცის. და ალბათ შეიძლება ესეც დაუკავშიროთ
ამ ჩვენს შინაგან შესაძლებლობებს, რომლებიც შეიძლება ფარულად იყოს ჩვენში მოცემული, ჩვენ წავიცოდეთ ჯერმათ შესახებ და უნდა მივაკვირიოთ და ასე ვთქვათ, დავეხმაროთ, რომ განხორციელდნენ, განვითარდნენ და გამოვლინდნენ, ასე ვთქვათ, რაიმე ასე ვთქვათ, ნაყოფის სახით. გარეთ. ასე აღსანიშნავია, რომ ღვთისმშობლის სამოსი არის მრეშ მეწამული ფერის, მრეში არის მიწის ფერი, ხოლო მეწამული წმინდანის. აქ ისევ და ისევ უბრუნდებით იმ სიმბოლოს, რომ მარიამში მიწა და ზეცა ერთიანდება, ანუ საპირისპირო მხარეების გაერთიანება ხდება. ასევე ძალიან საინტერესო დეტალს გვაცნობს ჰელენა იუნგი, რომ ღვთისმშობლის თვალები ყოველთვის ხორბლისფრად იხატება და ხორბალიც ამ შემთხვევაში არის ზრდის და რაღაც ახალი საწყისების სიმბოლო. და ის ამბობს, რომ ქალს ყოველთვის ეკისრება იყოს იქ, სადაც იდეა ხორცის ხამს, სადაც რაღაც ახალი და მნიშვნელოვანი უნდა იშვას ქალი, ანუ ქალის სახება, როგორც აი ამ ახალი დასაწყისის, ასე ვთქვათ, სიმბოლო. ამ შემთხვევაში, როგორც უკვე აღნიშნეთ, ზეცა და მიწა ერთიანდება, სული და მატერია ერთიანდება ღვთისმშობელში. შემდეგი ხატი, რომელიც მინდა წარმოგიდგინოთ, ეს არის ქრისტეს შობის ხატი. აქ უკვე ხედავთ, რომ ის, რაც ზეციური ნიშნის ხატზე იდეის სახით არსებობდა, უკვე იშვა. ანუ ასე ვთქვათ, ის მისია, რომელიც ღვთისმშობელში იყო იდეის სახით მოცემული, მან ასე ვთქვათ, იტვირთა, გახდა ის ჭურჭელი, რომელშიც ასე ვთქვათ, ეს მიწა და ზეცა უნდა გაერთიანებული იყო და უკვე ამან გამოიღო გარკვეული ნაყოფი. ძალიან საინტერესოა, რომ თვითონ ღვთისმშობლის სარეცელიც ნუშის ფორმის არის, ის თითქოს აი რაღაც ახლის დაბადებას მიგვითითებს ისევ და ისევ. ესეც შეგვახსენებს ცხოვრებისეულ სიტუაციებს, სადაც უამრავი იდეა, პროექტი გვიტრიალებს თავში. სანამ ეს იდეები გაერთიანდება, რაღაც სახეს მიიღებს და ასე ვთქვათ, გამოვლინდება გარეთ. ძალიან საინტერესოა, რომ იუნგის თეორიაში თვითობის სიმბოლო არა მხოლოდ ბავშვის სახით არის მოცემული, არამედ მარგალიტის სახითაც. და ჰელენა იუნგი ამბობს, რომ ეს იდეები, რომლებიც ჩვენში ესე ფარულად შეიძლება არსებობდეს, მეტაფორულად მოყავს ნიჟარის და მარგალიტის მაგალითი. თითქოს მარგალიტებით უნდა შეიძლება მოვიაზროთ, რომ ჩამალულია ისიც ნიჟარაში, ეს ნიჟარა უნდა გაიხსნას და ეს გარეთ გამოვლინდეს და თითქოს სწორედ აი ამ სცენას ვხედავთ ჩვენ ქრისტეშობის ხატზე. შემდეგი ხატი, ეს არის შინაგანი ვნებული ქრისტე, ესე ქვია ამ თავს. აქ არის ვერსია, რომ ეს ქალის, ასე ვთქვათ, ფიგურა, რომელიც ხატზე არის წარმოდგენილი, არის წმინდა პარასკევა და არა ღვთისმშობელი, რომელსაც ხელში უჭირავს ჯვარცმული იესოს ხატი. ჰელენა იუნგი ამ ხატზე ხედავს ორ ძირითად, ასე ვთქვათ, ინტერპრეტაციას აკეთებს. პირველ რიგში პარალელს ავლებს ზეციური ნიშნის ხატთან, რომელიც გვახსოვს, რომ ყრმა იესო იყო ჩასმული წრეში. წრე, როგორც ვიცით, არის წრებრუნვის, მარადიულობის სიმბოლო, მოძრავი, ასე ვთქვათ, ცხოვრების სიმბოლოა. აქ კი ვხედავთ, რომ უკვე ჯვარცმული იესო ოთხკუთხედშია ჩასმული, ის თითქოს წინააღმდეგობებს შორის არის მოქცეული, აქ უკვე ის წრებრუნვა და მარადიულობის, ასე ვთქვათ, სიმბოლო დაკარგულია. და აქ ჰელენა ამბობს, რომ შეიძლება ეს უკავშირდებოდეს ჩვენი თვითობის ან შინაგანი, ასე ვთქვათ, ბირთვის ერთ-ერთი ნაწილის კვდომას იმისთვის, რომ რაღაც ახალ გარდასახვას დაედოს დასაბამი. და ჩვენც ჩვეულებრივი ადამიანებისთვისაც ნაცნობია ეს განცდა, რომ ასე ვთქვათ, ეს ტანჯველი პროცესი, როდესაც ამ წინააღმდეგობებს ვაწყდებით, ამ წინააღმდეგობებს შორის ვექცევით იმისთვის, რომ შემდეგ რაღაცა ახალი დაიბადოს, ახალ გარდასახვას ჰქონდეს ადგილი. ასევე ის აქ იხსენებს დედებს, რომელთაც უჭირთ შვილებთან განშორება, მაშინ, როდესაც შვილი დამოუკიდებელ ცხოვრებას იწყებს, როდესაც საკუთარი ჯვრის ტვირთვას იწყებს. ძალიან რთულია ხოლმე დედისთვის ეს ეტაპი და ამასთანაც ავლებს ჰელენა იუნგი აქ პარალელს. ამავე თემას ეხმიანება შემდეგი ხატი, ეს არის დატირების ხატი, უკვე ასე ვთქვათ, ჯვარცმის შემდეგ
ყველა სწვის ნაცნობი თემა, პიეტას თემა, როდესაც ღვთისმშობელი დასტირის გარდაცვლილს. Ის ამ თავს იწყებს რაინერ მარია რილკეს ლექსით, რომელიც მინდა რომ წაგიკითხოთ. Ახლა უკვე აღივსო, ახლა აღივსო უკვე ჩემი ტანჯვაბაება და მე წახსილვარ უდიდესი თუ სახელოთი. Გავფავებულვარ ვით გული ლოდის და ქვათ ქცეულმა ეს ვიცი მხოლოდ. Შენი ზრდებოდი და იზრდებოდი და მერე ბოლოს უსაშველო და დიდ ტკივილად ქცეული ასე აღმართულიყავ ჩემი გულის თმენის საზღვარზე. Შენ გარდიგარდმო წევხარ ჩემი სხეულის წიაღ და რომ დაგბადო ახლა უკვე არ შემიძლია. Ამასთან დაკავშირებით ამ თავში არის მოცემული ფრესკა, დატირების ფრესკა. Რილკეს ამ ლექსის გარდა პიეტას თემა ძალიან ბევრ მხატვრულ, ასე ვთქვათ, ნაწარმოებში არის წარმოდგენილი იქნება ეს ქანდაკება, ყველასთვის ნაცნობი მიქელანჯელოს ქანდაკება თუ სხვა პოეტური ნაწარმოებები ან საგალობელი, რომელიც ყოველთვის სულისშემძლელია და ძლიერი ზეგავლენის მქონეა. Მარიამი ამ ფრესკაზე ვხედავთ, რომ ემშვიდობება მომაკვდავ იესოს ჯვარცმის შემდეგ. Და ჰელენა იუნგი აქაც ამბობს, რომ ტანჯველია განაშორო მას, რაც შეგიქმნია, იქნება ეს ბავშვის საქმე, სხვადასხვა ურთიერთობა, ანუ გამომშვიდობების, რაღაც ნაყოფის შენგან გაშვების, ასე ვთქვათ, პროცესი აქ წარმოდგენილი. Ამის გარდა აღსანიშნავია, რომ როგორც ვხედავთ, მარიამი იხუტებს მომაკვდავ იესოს სხეულს. Და როგორც ავტორი ამბობს, ამით ის მამაკაცური ასპექტის ინტეგრაციას ახდენს საკუთარ თავში და აქ შეგვიძლია გავიხსენოთ ასევე იუნგის თეორიიდან ანიმუსის ცნება, რომელიც არის ქალში არსებული მამაკაცური ასპექტი. Ის თითქოს აი ამ ფორმით, აი მამაკაცური ასპექტის ინტეგრაციას, ასიმილაციას ახდენს საკუთარ თავში იმისთვის, რომ მიაღწიოს შინაგან მთლიანობას. Ამასთანავე მომაკვდავი სხეულის მირქმით ის თითქოს სიკვდილის ასპექტსაც იღებს და მას როგორც ცხოვრების არქეტიპს, როგორც ჰელენა იუნგი ღვთისმშობლის სახეს ხედავს, ანუ ის მას ცხოვრების არქეტიპს ეძახის, არ აქვს უფლება, ასე ვთქვათ, გამოეყოს სიკვდილის ასპექტს. ამიტომ ის ამის ინტეგრაციასაც ახდენს საკუთარ თავში, როგორც ცხოვრების არქეტიპი სიკვდილის ასპექტსაც იღებს. Ეს უკვე აღდგომის შემდგომი, ასე ვთქვათ, სცენარი, ყველასთვის ნაცნობი მენელსაცხებლე დედების ხატია. აღსანიშნავია, რომ ეს არის ანდრეი რუბლევის ხატი. Და აქ ვხედავთ ანგელოზის ფიგურას, რომელიც ის ყველასთვის ნაცნობ ლოდზე, რომელთაც დახშული იყო სამარხი. ჰელენა იუნგი აქ მიგვითითებს იმ ლოდზე, რომელიც თითქოს ახშობს იმ სწორედ იმ შინაგან შესაძლებლობებს, იმ რაღაც ახალ დასაბამს, იმ შინაგან ბავშვს, ასე ვთქვათ, რომელიც ჩვენში არსებობს და რომელსაც გარეთ გამოვლენის საშუალება უნდა მივცეთ. ამიტომ ეს ლოდი აუცილებლად უნდა, ასე ვთქვათ, მოშორდეს ამ სამარეს, უნდა გაიხსნას ეს სამარხი იმისთვის, რომ დაიბადოს ეს რაღაც ახალი და მიეცეს მას ამის საშუალება. ხატების, ასე ვთქვათ, პრეზენტაცია მინდა დავასრულო მარიამის მიძინების ხატით. Აქ ხედავთ იესო ქრისტეს, რომელსაც ხელთუ უყრია პატარა ღვთისმშობლის ფიგურა, ეს ღვთისმშობლის სულია. Მაგრამ სიმბოლურად აქ ჰელენა იუნგი ისევ ავლებს პარალელს იუნგის თეორიასთან და როგორც მანამდე ვთქვით, რომ ქალში არსებობს მამაკაცური ასპექტი ანიმუსის სახით, ასევე მამაკაცში არსებობს ეს ქალური ნაწილი, რომელსაც იუნგი ანიმას ეძახის და ჰელენა იუნგი ამბობს, რომ იესო ქრისტე ამ დედის, ასე ვთქვათ, ფიგურის მირქმით და საკუთარ თავში მისი ინტეგრაციით სწორედ აი ამ დედობრივ ქალურ ასპექტს, ასპექტის ასიმილაციას ახდენს საკუთარ თავში და სწორედ ამით აღწევს მთლიანობას და ხდება მაცხოვარი, ამით ასრულებს ის, ასე ვთქვათ, თავის მისიას. რა თქმა უნდა, ღვთისმშობლის მისიაც აქ სრულდება, მან, ასე ვთქვათ, ის, რაც თავიდან ზეციურ ნიშნის ხაზე იდეის სახით არსებობდა, ის გამოზარდა და მისცა გარეთ გამოვლენის საშუალება. ასევე ჰელენა იუნგი ამბობს, რომ ამერიკაში ხშირად თერაპევტებს დედის მკვლელებს ეძახიან, ეგრეთ წოდებულ mother killers, იმიტომ რომ ხშირად ჩვენ ზედმეტად ვებრძვით ამ ქალურ ასპექტს,
მამაკაცში ხშირად ვთხოვთ მათ რომ იყვნენ ამ დრაკონის წინააღმდეგ მებრძოლი ასე ვთქვა რაინდები და უწყობთ ხელს მათ სეპარაციას დედისგან. რა თქმა უნდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია მამაკაცის განვითარების პროცესში, თუმცა არის ასპექტი დედობრივი, რომელიც ჰელენა იუნგის მიხედვით ასე ვთქვათ, მისი უკან ასიმილაცია უნდა მოახდინოს მამაკაცმა იმისათვის, რომ სრულ იქნას და მის პირველ მთლიანობას მიაღწიოს. Და არ ღირს ამ ასპექტთან ბრძოლა, როგორც ავტორი გვეუბნება. Ამით მამაკაცი ისეთი ასე ვთქვათ ღირებულებების ასიმილაციას მოახდენს საკუთარ თავში, როგორც არის ესთეტიკური, ზნეობრივი, შემოქმედებითი ღირებულებები, ეროსი, სითბო. Და სწორედ აი ეს არის მის ავტორის აზრით ამ ხაზზე წარმოდგენილი. Საუბარი უნდა დავასრულო ასევე ჰელენა იუნგის სიტყვებით, რომელიც გვეუბნება, რომ მისი ინტერპრეტაციები შეიძლება მხოლოდ მითითებად და მოწოდებად ჩაითვალოს, მაგრამ ვიმედოვნებ, რომ ისინი თავიანთი არასრულყოფილების გამო სხვებსაც უბიძგებენ ძიებისაკენ. იქნებ მათგან რომელიმე შეძრულობიდან წვდომისაკენ მიმავალ გზაზეც გამომყვეს, რის შემდეგაც მასთან ხატის საუბარი გარდაუვალი იქნება. დიდი მადლობა ყველაფერს. Თუ გაქვთ კითხვები ან კომენტარები, მზად ვართ. რომელიც დიდი მადლობა ნენოკა, ძალიან საინტერესო იყო. ასევე მინდა მადლობა უთხრა ბატონ რეზოს და ქალბატონ ნესტანს. და ეხლა მინდა რომ მოგიპატიჟოთ ჩიკაგოინოზე და თან წიგნები აწვია, ის წიგნი რომლის შესახებაც დღეს მოვისმინეთ, შეგიძლიათ გადაფუცლოთ და ათვალიეროთ და თუ პირვა მოგინდებათ ქვემოთ არის შესაძლებლობა რომ ჩახვიდეთ და შეიძინოთ ეს წიგნი და მინდა გითხრათ რომ დღეს პრეზენტაციასთან დაკავშირებით ფასდაკლება გვაქვს. ამიტომ მოგიწოდებთ, რომ აუცილებლად შეიძინოთ ეს წიგნი, რომელიც ნამდვილად ძალიან საინტერესოა და უნდა აღნიშნო ძალიან კარგი ხარისხის. ამის გარდა მინდა მადლობა გითხრათ იმ ხალხს, რომელიც ამ ჩვენ შეხვედრებზე ხშირად დადიხართ. წელს ეს ბოლო შეხვედრა არის ფსიქოანალიზის საუნივერსიტეტო სივრცეში შეხვედრების სერიაში. იმის გამო, რომ ესეთი ინტერესი არის, პირველ რიგში მადლობას გიხდით და აუცილებლად შემდეგ წელსაც გაგრძელდება. ამიტომ დიდი იმედი მაქვს, რომ შემდეგ წელს ისევ წიგნის სახლში გამოში შევხვდებით ფსიქოანალიზის სასაუბროთ. მადლობა.